როგორ გავიაროთ ავტორიზაცია ტაობაოს ვებგვერდზე? ხსნით ტაობაოს ვებგვერდს Google Chrome-ით. ვაწვევით საიტის გადათარგმნის ღილაკს და ვირჩევთ ინგლისურ ენას. ვაწვევით ლოგინს. ვირჩევთ SMS ლოგინს. შეგვყავს მობილურის ნომერი და ვაწვევით ღილაკს მიიღე ვერიფიკაციის კოდი. SMS-ად მოგვივა ვერიფიკაციის კოდი, რომელსაც შევიყვანთ შესაბამის ველში. პირველ რიგში უნდა შევცვალოთ ლოკაცია და მივუთითოთ ჩინეთი, რადგან ჩინეთისთვის პროდუქციის არჩევანი ბევრად დიდია. როგორ დავამატოთ მისამართი ტაობაოს ვებგვერდზე? ავტორიზაციის შემდეგ შევდივართ Account Management-ში. ვირჩევთ Delivery Address და ვაწვევით ღილაკს მისამართის დამატება. პროვინციის ველში ჩამონათვალში ვპოულობთ გუანდუნგს. შემდეგ ქალაქი შენჟენი. შემდეგ რაიონი ლონგუა და ბოლოს ქუჩა მინჟი. შემდეგ ამანათის ვებგვერდიდან ვაკოპირებთ მისამართს, სახელს და გვარს და ტელეფონის ნომერს. მოვნიშნოთ როგორც ძირითადი მისამართი. შემდეგ ვაბრუნებთ თარგმანს ჩინურ ენაზე და ვაწვევით ღილაკს დადასტურება. ამანათი ყოველთვის თქვენთან.